ბრიტანული გამოცემა Times-ი ბიზინა ივანიშვილთან ინტერვიუს არცელებს. ივანიშვილმა, რომელიც თავის ქვეყანაში უმდიდრესი ადამიანია, დააფუძნა კოალიცია ქართული ოცნება, რათა ბატონი სააკაშვილი 1 ოქტომბერს დანიშნულ საპარლამენტო არჩევნებში გამოეწვია. ორი გამოკითხვის შედეგად კოალიცია 9-დან 15% სხვაობით წინ უსწრებს პრეზიდენტის გაერთიანებულ ნაციონალურ მოძრაობას, წერს გამოცემა. Times-თან ინტერვიუში ივანიშვილი ქართული ოცნების აქტივისტებს ზეზეწოლის ფაქტებზე ამახვილებს ყურადღებას და ამბობს, რომ სააკაშვილი დიქტატორივით იქცევა და არჩევნების გაღალბება აქვს გადაწყვეტილი. სააკაშვილის კამპანიის მონაწილენი შეფოთებული არიან, რომ ქართული ოცნება მათზე მეც დახარჯავს და თავის მხარეზე გადაიყვანს ამორჩეულს, რომელსაც ყელში აქვს ამოსული 2003 წლიდან დაწყებული რეფორმების ნელი ტემპი. თუმცა ამში უფრო ღრმა საფუძველიც აქვს, რადგან ქართული ოცნება წინასწარ ეჭვობს არჩევნების სამართლიანად ჩატარებას. წაგების შემთხვევაში შესაძლებელია ქუჩის აქციებს მიმართოს. ეს თავის მხრივ გარკვეულ რისკს ბადებს, რომ შესაძლოა რუსეთის მხრიდან რაიმე სახის ინტერვენცია მოხდეს, წერს ბრიტანული გამოცემა Times-ი.